უნდა ვისაუბრო ქართული ქორეოგრაფიული კულტურის შესახებ. ქართული ცეკვა ქორეოგრაფიული კულტურის სხვა მიმართულებებთან ერთად ჩვენი ერის უდიდეს საგანძურს წარმოადგენს. ქართული ცეკვის განვითარებას ემსახურება უზარმაზარი არმია მოცეკვავებისა და ანსამბლებისა, რომლებსაც მთელს მსოფლიოს მოსდეს ქართული ცეკვის სურნელი. და გულდასაწყვეტია, რომ საქართველოში მოქმედ შემოქმედებით ორგანიზაციებთან ორგანიზაციებისაგან განსხვავებით ქორეოგრაფიის მოღვაწეთა კავშირი შეიძლება ითქვას ყველაზე მეტად უყურადღებოდაა მიტოვებული. თვით დაფინანსების პრინციპის წვალებით, ტანჯვით რაღაცას მაინც ვახერხებთ და ვაკეთებთ მეც მათთან ერთად ვარ და ერთად თანამშრომლობთ, გაზეთიც გვაქვს, მაგრამ უკვე იქამდე მივიდა საქმე, რომ ჩამოგდიან უცხოელები, ჩამოდის სხვადასხვა ანსამბლები, ჩამოდიან სპეციალისტები და მათ მიღებასაც კი ვეღარ ვახერხებთ. ჭირდება თავშესაფარი, ჭირდება მხარდაჭერა გაზეთის გამოცემაში, ჟურნალის გამოცემაში, სამეცნიერო კონფერენციების უზრუნველყოფაში. თუ კი ჩვენ მხარდაჭერა გვექნება, ჩვენ ძალიან დიდ საქმეს გავაკეთებთ და ყველა ქართველი ქორეოგრაფი კიდევ იმაზე მეც გააკეთებს, ვიდრე დღემდე გაუკეთებიათ.